გამარჯობათ ხალხო. გამარჯობათ. როგორ ხართ? როგორ ხართ? გიკითხოთ რა ხდება თქვენც კი კარგი და ხალ ჩვენც მაგრა ცხელა ხალხო. ვაიმე, ალბათ თქვენთანაც ცხელა ხალხო. მაგრა დაგვცხა. ამ წუთში წასულები ვიყავით იმაში აფთიაქში. მაღაზიაში შევედი, კიტრი და პამიდორი ვიყიდე და პური და წყალი. თორე ვერ გადმოვაწევდი, ისე ცუდად ვიყავით. და ესეა ჩვენი საქმე. მაგრა ცხელა. ხა სარეცხი მაქვს ჩართული. გუშინდელი ვიდეო მოგეწონათ, ჩემო თბილებო და ტკბილებო? კაი ვიდეო იყო მართლა გუშინ მშვენივრად გავერთეთ. მშვენივრად პოზიტივობა იყო. მერე ახლა ავიღებ პურს და ომეგა 3-ს ვიყიდი, ცოტა ენერგიაზე მომიყვანოს და ამ შეშებს ჩავზიდავ ცუდ. შეშები ჩასაზიდი გვაქვს და ვიდეოც მინდა გადავიღო. სათიბელა გვინდა ყიდვა ხალხნო და მერე ეზოს ვიდეოებიც იქნება. ისა, ოღონ იცი როგორი სათიბელა, იმისი არა, ბენზო. ვფიქრობდი, რომ იმას ვიყიდიდით თქო რა ქვია. ბენზოცელი არა, ბენზინის ოღონდ. ვფიქრობდი, რომ დასატენები ნები როა, აკუმულატორები რო უმაგრდება. მაგას ვიყიდი თქო, მაგრამ არ ვარგაო ხალხი იძახი, ვინც იყიდა, არ ვარგაო. ძალიან არ ვარგაო, როგორ არ ვარგაო ძალიან, ძლავრი არ არისო. ხალხნო ის არა მაქვს რა ქვია, მზის დამცავი და როგორ მაწითლებს ხოლმე მზე. ის არის რა ქვია, რას ვამბობდი? ხო, არ ვარგაო. არ ვარგაო ეგ იძახის ხალხი ვინც იყიდა, არ ვარგაო და ბენზოცელი ძლიერია და ვერ ორი ის სჭირდებაო რა ქვია, 2 საათი უნდა რომ ის დაიტენოს. აკუმულატორი და მერე მალე ჯდება ის. აკუმულატორი უნდა 2 საათი დაიტენოს. და არა და გაუკეთებ ერთ მონაკვეთს იმას იზავ და მალე ჯდებაო იძახიან. და მძლავრიც არ არისო, ისიც არ ტრიალებს მძლავრად რა. ხო, ვერ ათიბავს წესიერათო და ისა რა ქვია. არ ვიცი. მე მგონია დენისას მე მგონი ეგეთები ისიც არის რა ქვია. დენზე შესაერთებელი და იმას ვიყიდით. დენი ის უკეთესი იქნება ხალხო, იმიტომ რომ ის იქნება უფრო მსუბუქია ეგენი და მსუბუქია მაგას თან ის ბენზოცელი მძიმეც არის. ხო და ვერ ხო, გადასაკიდებელი სჭირდება და. და ის კაია. და არ ვიცი ის არის რა ქვია. მაგას ვიყიდით რა. მე წავალ და თან გადავიღებ კიდეც და ის არის რა ქვია. მე რომ მოვთიბავთ ხოლმე ესოც ვიდეოებიც იქნება. მოსაფოცხა რომ მოფოცხავ და მოვასუფთავებთ. იმას ისიც შეიძლება მოთიბვაც გადაიღო, ხმა კი ექნება, მაგრამ მუსიკას დაადებ. ხო რა, მართალი ხარ და რაღაცა იქნება ხალხნო. მაგრა დაგვცხა. მე მგონია ქათამს რო ჩავაბარებთ, გავისეინებთ, გამოვისეინებთ, რა ვიცი, სად წავალთ, წამოვალთ, რა ვიცი, ვნახოთ. წინასწარ არ გვინდა თქმა არაფრის. და ის თუ არ ვიყიდეთ ცელი, ხო? ისე ვერ ვწიწკნით ხალხო და ის ცელებიც კიდე გაფუჭდა, აღარ გაფუჭდა აღარ იმას არ თიბავს და დავიღალეთ. და მერე გაიზრდება ისა რა ქვია ბალახი, რო არ მოთიბო, გაიზრდება ბალახი და გაჩნდება გველი. ხო, რა. არ გვინდა ეგ ნამდვილად. წღანაც გზაში შეგვხვდა ერთი. დილას რომ მივდიოდით, მკვდარი ვნახეთ. ხო, აბა რა გინდოდა შენ რა უნდა გეთქვა თუ ბოლოში იტყვი. ხო, რა მინდოდა თქმა. ხო, ის უნდა წამეკითხა კომენტარი. არა, ისეთი არაფერი, გამომწერის კომენტარი უნდა წამეკითხა. და სქრინე? არის სხვა ვიდეო ის. იუთუბერების კრიტიკა. მოგესალმებით. ეს ნაგავი რაღაცა წამოვიღე აქა. რა არის ეგ? რისი? ბოთლის ის დავამრგვალე. გიო, როგორ მოგვენატრეთ, გიყურებდით, თუმცა რატომღაც ვერ წერდი, ვაკომენტარებდითო. უი, რატო? სხვათა შორის ერთი პერიოდი იუთუბმა ძალიან აურია. გიგზავნით დიდ სიყვარულს, ალბათ გახსოვართ. ელე, ანა, ქეთა, ლუკა და დემე ვართ. ელე ნიუ-იორკში იყო. იორკიდან ჩამოვიდა და გაუხარდება თქვენგან თუ. გაიგებს რამე მილოცვას სამშობლოში დაბრუნები. მოიცა? დაბრუნებასთან დაკავშირებით. ჩემო თბილი. ელე გილოცავ სამშობლოში დაბრუნებას? რა თქმა უნდა. გვახსოვართ. გვახსოვხართ? სულ ვიძახოდით ჩვენ გუნებაში შეიძლება იმაში არ ვამბობდით, მაგრამ ჯერ გილოცავ შვილო დაბრუნებას შენ სამშობლოში, შენ სამშობლოში განვითარებულიყავი. წინსვლა ბედნიერება გქონებოდეთ სულ ყველას, ძალიან გვიყვარხართ, გვეიმედებით ნამდვილად, ძალიან გვაკლდით, ვიძახოდით რომ სად დაიკარგნენ ჩვენი გამომწერი მეთქი, გამომწერები უფრო სწორად, რამდენები ხართ და ძალიან გვიყვარხართ და გვეიმედებით, გვიყვარხართ ყველანი აბსოლუტურად, თქვენც, სხვებიც და რა ვიცი, ყველა. ახლა სათითაოდ ნამდვილად სულ ყველას ვერ ჩამოვთვლი. ესენი უნდა მოვიხსნავი. მოიხსენ დედი. და აქედან რო წახვალ, იბანავე და მერე მე ვიბანავებ. ეს რო აუ როგორ მიჭერს ღმერთო. აი ესენი ხალხო ასხმული მაქვს. ესე უკვე აღარ არის სასურველი, იცი? აი რაღაცა ისა მაქვს. არა ეს კიდე ერთი ცალი მაინც არის, მაგრამ ესენი რეზინია. ეს არის ხალხნო და აი ძალიან გვეიმედებით, გვიყვარხართ, რა ვიცი. და ნელ-ნელა მე მგონია ვითარდებით თქვენი დამსახურებით. თქვენი დამსახურებით არის ეს არხი გაძლიერებული და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენთვის, სულ ყველასთვის აბსოლუტურად. რამდენები ხართ? ვერ ჩამოვთვლით იმდენები 4000, რამდენი არიან გიორგი? 4200 თუ 300? 4230 არის, 30 არის თუ არ ვცდები. ხო და ეგრე, რა ვიცი. ლაივი გვინდა ჩართვა, მაგრამ ვეღარ მივაღწიეთ იქამდე, ლაივამდე. ეგრეა ჩვენო ძვირფასებო და ტკბილებო და თბილებო. აი მე როგორ მქონდა მოჭერილი უყურე. დამანები ამ სიცხეში აღარაფერი აღარ გინდა ადამიანს რა. ნამდვილად აღარაფერი აღარ გინდა ამ სიცხეში. რასა ვისხამ ხოლმე მეც. ვაიმე მაგრად ცხელო და ძლიერ გადმოვაღწიე. აი ისმენ ეცვა რა ქვია ტაპოჩკებით ხელი ძირიანი დამეწვა ფეხები სულ ისეც უღარია ყველაფერი. აქედანავე ახლავე დაცხა ხალხო ნუ ივლისი და აგვისტო. ივლისი, აგვისტო და სექტემბერი რაღა იქ. ივნისი ეხლაა. ივლისი, აგვისტო და სექტემბერი რაღა იქნება. ძალიან, ძალიან ცხელა. და ძალიან მანერვიულებს ეს სიცხე. მე ზამთარი უფრო მირჩემია ხალხნო, ვიდრე ზამთარში უფრო ენერგიულათა ვარ. სიგრილეში, წვიმაში უფრო ენერგიულათა ვარ ვიდრე აი ამ სიცხეში. სულ მთგრუნვავს, აი მკეტავს ვაფშე გაკეთების ხალისი აღარაფერი აღარა მაქვს. და არადა ზაფხულში უნდა იტრიალოს ადამიანმა ეზოშიც და ყველგან, მაგრამ აღარაფერი აღარ მინდა იმ სიცხეში რა. ამ სიცხეში რო დადგე კიდე იმას იზამს რა ქვია, რო რაღაცა გააკეთო, დაგარტყავს თავში მზე და მზის დარტყმას მიიღებ და. თან რა საშინელებაა რა, საშინელებაზე საშინელება. არ გააკეთო და არა დაუპატიჟებელი სტუმრები მოდიან. რას ქვია არ გააკეთო გიორგი, რო არ გააკეთო ესე ხო არ ვიქნები ნაგავში. არ მოთიბო და დაუპატიჟებელი სტუმრები მოდიან და ეგეც სასურველი ნამდვილად არ არის. ნამდვილად. ჩანგალზე რომ მოდიან ხოლმე, ხო იცით? ეგრე არიან ზუსტად. ვაიმე. ხალხო, სუფრას რო გაამზადებს ადამიანი და ჩანგალზე რომ მოვლენ ხალხი და რომ მოვა ვიღაცა დაუპატიჟებლად, ხო? ბევრჯერ ყოფილა ჩვენთანაც ეგეთი რაღაცა დაუპატიჟებლები მოსულა. აი რო გაიფიქრებ, რო სუფრა უნდა გაშალო, იმას იზამს რა ქვია, ვიღაცა უნდა მოვიდეს ჩვენი. კი რე, ბაბუა ჩემ იყო რაჭაში მეზობელი და მოდი დედა რა არის რა მაგ? გაიცა. რა მჭირს? მე შევყავი თავი. რა ვიცი. და ის არის რა ქვია. და იცა ჭიანჭველა დაგდის. სადა შუბლზე? აი იქ რო ჩაიარე ეტყობა ხეს რო გეედე. იქ იყო. თხილს აყავს ჭიანჭველებაო. ხო და. ბაბუა ჩემი რო სუფრაზე დაჯდებოდა ხო, რაჭაში ხო, არ არსებობდა მეზობელი არ შემოსულიყო ჭამაზე. უი დედა, რო გამზადებდნენ საჭმელად რო დაჯდება. სუნით იგებდა თუ რანაირად იგებდა ვერ ვიცი. სუნით ალბათ ადამიანი ალბათ სუნით. ეხლა ვიღაცა რომ შემოვა ხო არ ეტყვი რომ ადექი და წადივარ. არა კაცო. რას ეტყვი შე კაცო? ადამიანს როგორ ეტყვი ადექი და წადივარ? და მოიპატიჟო. ეთიკურია უფრო. უფრო სასიამოვნო რას ამბობ ადამიანს ან საერთოდ უნდა აალაგო დაანებო ჭამად თავი. არა კაცო რა უნდა აალაგო. და სხვათა შორის აი ძალიან სასიამოვნო არის ისა რა ქვია. სუფრაზე ბევრი ხალხი რო ზის და მაგალითად მე სუფრაზე ხარ სტუმრად რო ვარ და ან სახლში ვარ, მყავს ვინმე, საჭმელს კი ვერ ავჭამ. უსწუმში ეგ ვრჩები. შენც ესე ხარ? ვერ ავჭამ. ყველა შეჭამს და მე ვრჩები ისე. და სხვას უყურებ, მე მაგალითად სხვას უყურებ ხოლმე. ყველა და მერე ის არის რა ქვია, ვერ ავჭამ საჭმელს. მშიერი ვრჩები მერე. მეც ესე ვარ. მშიერი ვრჩები. და მერე ავალაგებ იმ სუფრას, მე უნდა ვრეცხო, ვაკეთო. ისე რა ცუდია, ისე ბევრი სტუმარი რომ მოგდის და ამდენი რაღაცა რეცხე, ხრიჭე. ხე. კაი რა. არ ვითავი. მე არ მიყვარს ამდენი. კი, სტუმარი კარგია, მე იმაზე კი არ ვიძახი, მაგრამ აი იმ ზაფხულში აღარც სტუმარი მინდა რომ ცხელა, აღარც მასპინძელი მინდა და აღარც აღარავინ აღარ მინდა. იცი ეს აი იცი რა არის, ამ სიცხეში აი გაზთანაც ტრიალიც ისა არ ძნელი ხო? აი მე რა სიცხე არის, ვაიმე ვაიმე. ხო უნდა შეეწვა მუხარშო რა ვიცი. რაღაც ხო უნდა გააკეთო. და ამ სიცხეში ელემენტარული კერძი გააკეთე. ახლა ბადრიჯანი, ნეტა ბადრიჯანი რა ღირდა თუ იყო ბადრიჯანი იქა? დაინახე. იყო? ბადრიჯანი იყო ამ ხელები. რა არის მაგ ხელი ბადრიჯანი უკვე რა უყვება. და ის არის. ამ სიცხეში სადილის კეთება, წარმოგიდგენია, როგორი საშინელება არის. ხვითქი რო გაგდის და აღარაფერი აღარ გინდა, აღარც სადილი გინდა, აღარც ჭამა გინდა, აღარც ძმა გინდა, აღარაფერი აღარ გინდა. ზაფხულში, ზამთარში იმდენ წყალს ვერ ავსვამ, ზაფხულში ვსვამ და ვსვამ წყალს. ვსვამ, სვამ, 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 გახეთ გაზ. ზამთარში აი რა უნდა მოხდეს რომ მე წყალი დავლიო რა. ხშირად არა ვსვამ. თუ მარილიანი არაფერი შეჭამე ადამიანმა და რაღაცა. აქაც მისალაგებელი მაგ და ვეღარ მოვაღწიე აქანამდე. ეგერეა ჩვენი საქმე. დედა, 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 ვინც ახლა გარეთ ტრიალებს მინდორში ზოგი. აი, დედა, გაიგუდება ადამიანი. ახლა წამში შრებას არ იცხი და კიდული არა გაქვს გამშრალია. რა ჯანაბა მეც. რა ქერი? თავი მექავება დასაბანი რო. ხო, იცის დედა ეგრე. მე კიდე იცი ხალხნო, აი თმა რომ მაქვს შესაღები, აი ჭაღარა რო ამომდის, ასე გონია ტილებიანივით ვიქექები ხანდახან. ვიქექები ხოლმე ხო, მე კიდე დასაბანი რომ მაქვს თმები. ხო, იმას არ შვება რა ქვია. მექავება ხოლმე. თუ არ დავიბანე დღეს ვეღარ ვიმორჩილებ უკვე თმებს. თავის გემოზე მიდის. <laughs> აზრზე და გონებაზე. ხო. აუ ტელეფონებიც როგორ ხურდება იმაზე რა ქვია, ამ სიცხეში. ხო, კი, მართლა. ტელევიზორი კი არა მაცივრებიც როგორ მუშაობს ეგ არის აქ. აიფონი კი, აიფონი ხურდებაო ვიღაცამ თქვა და აიფონი კი არა, ანდროიდიც ხურდება. ესეც ხანდახან ისე გახურდება ხოლმე რომ მიჭირავს ლამის ხელი დამიწვას. გაჯორდება. მერე გაჯორდება ხოლმე, ხევდება ერთ ადგილას. უნდა დადო ცოტა ხანი რომ იმას აქნეს, რა ქვია. ცოტა შეგრილდეს, მაგრამ შეგრილდეს. შეგრილებაც რო აღარ აქვს შველის ადამიანს. აღარ არის ისე ცხე რო ცხელა. რა შეგრილება სიცხეში, სად არის გასაგრილებელი? ერთი ის მაყიდინა რა ქვია. კონდიციონერი. კონდიციონერი და არაფერი მინდა სხვა. კაი იყო იმაში აფთიაქში და იქა. ლიბრეში. ლიბრეში ვაიმე გამოსვლა აღარ მინდოდა. სიგრილე. ეს რა მაქვს გაფხაჭნილი? მე დღეს კნუტმა დამკაწრა. კნუტი. ახლობელთან დამკაწრა კნუტმა. არა. მაიმუნმა იმან. ჩვენ არა გვყავს. კნუტი, კნუტი. ზოგიერთება ვიღაცა ძახში გვპირდა, მაგრამ გადაგვაგდო. ეს არის რა ქვია. წავიდა იმას აქ რა ქვია, მოვიდა ვაჭმევდით. შევიკედლეთ და წავიდა უკან. კატა? ხო, კატა. ხო. აგურისფერი კატა რო იყო. წეღან გამოდიოდი იქიდან სამზარეულოდან კატა იმაზე იწვა რა ქვია. კატებს უყვართ აი ესეთი სითბოები. სითბო უყვართ ხო? სითბო ხო, მაგრამ სიცხე ეს ნამეტანი სიცხეა, სითბო კი არა. იმაზე რო კვერცხი რო დაახალო იმაზე რა ქვია. ტრასაზე შეიძლება შეიწვას. მე იატაკი უნდა მეთქვა. იატაკი უნდა მეთქვა მეც. გზატკეცილეო თუ გზატკეცილზე ხო? გზატკეცილზე. სადმე ავტობანზე. ხო. დაახალო კვერცხი. შეიძლება შეიწვას. შეიწვება. რა უეჭველი შენ გონია შეიწვება? ზეთი დადე. იმას აქენი რა ქვია, თან ზემოდანაც ხომ იმას დაასხი ტაფას ზეთი. დაახალე დადე გარეთ, გაცხელდება ზეთი, დაახალე კვერცხი შეიწვება მშვენივრად. გაზიც აღარ დაიხარჯება მაინც. ნეტა დენი რამდენი მოვა ახლა? გაზი რამდენია? გაზი მოვიდა 20 რაღაცა არ ვიცი. გაზი, გაზი. ზაფხული ეკონომიური არის. არა გაქვს ბევრი ის რო გადასახადები. ზამთარი არ არის ეკონომიური. არ არის ეკონომიური. ზამთარი საკვების მხრივაც არ არის ეკონომიური. იმიტომ რომ ზამთარში უფრო მეტი გინდა. ზაფხულში ის არის რა ქვია. თან ვერც ჭამ ნორმალურად სიცხეში. თან ის არის რა ქვია, ზაფხულში უფრო მეტი ბოსტნეული. ბოსტნეულია, ის არის რა ქვია, ხილია, რაღაცა არა ვიცი. ელემენტარული ბალახია. ბალახია, ხო. ხვლიკს დაინახავ აიღებ შეჭამ, გვერდ შეჭამ, რა ვიცი, დელიკატესია მაინც. ბაყაყს, რა ვიცი, შეჭამ ყველაფერს. ბახახი. დელიკატესია, ხო იცით? ბახახიც ის არის, რა ქვია. იქინებს. ქათამს არ ავჭამთ და ეხლა ხვლიკი იმაში, რა ქვია, ტყემაში. ბჟიტი ტყემაში ხო არის? ხო. ხვლიკი ჩახოხბილი. ჩაშუშული, ოსტრი, სუპი. სუპი, ხო, ბორში. ბორშს მოუხდება. აბა. რას წავა პივაზე. ესე ბორში გემიყვარს მე. წეღან ხალხო გადაუარე იმ უბედურს იმას. პატარა ისინი ჯოჯოები რო დადიან ხოლმე. ვერ დავინახე და გადაუარეს იმ უბედურს იმას. ჯოჯოს? ხო. რათომ მერე ჯოჯოსო თუ არ არის? ვერ დავინახე. აი ეს თეთრი ფარდები რა ნამეტნარად. ნამეტნავად ცუდად ანათებს. დამიჭრელა თვალები რა. აქ ღამე არის კარგი გადაღება. მაგრამ ღამე კიდე დიდ შუქი არ არის რამდენჯერ გაფუჭდა. ეს შუქიც გასაკეთებელი გვაქვს აქ. აი ხალხო, ხო გავაკეთებინეთ, როგორღაც მოვიდა ისა რა ქვია. ელექტრიკოსი. ელექტრიკოსი ხო და გავაკეთებინეთ ესე ბალახები გაქვს, აი უყურე არ გეჩხვლიტება? თითებში და ფეხებში. არა. რა ცუდია ეს ძურწა ბალახი ხალხო. რა მხელა ბალახი მქონდა უყურე ხალხო. რა არის ეს? უგრძნობი ვარ. ვერ აი გრძნობი. თითზეცა გაქვს აი. მოვიცადე. სადა? მოვიცადე.. აღარ მაქვს. აი მე ისე ვარ გამოშტერებული ივით. ჩემი თეთრეული სარეცხი გუშინ თეთრეული დავრეცხე, დავასუფთავე, დავაქრიქინე. ხვალ აქაობა მართლა სერიოზულად, ანუ თიბებს და სანამ იმ სათიბელას ვიყიდით აქაობას მოვიშორებ. ფანჯრებიც დასაწმენდი მაქვს. სათიბლენა. თუ არ ვიყიდეთ ეგ არ ჩვენ ვერ ვიარგებთ ასე. აღარ შემიძლია ყველა თიბვა რა. ორჯერ სამჯერ გავთიბე და ახლა მართლა გამძვრასული. ნუ თუ თვითმფრინავები არ ხურდება. არა ჩერდებიან ჰაერში. მე რა ვიცი. ან არ ხურდება, მოტორი არ უხურდება და სისხლი არ უჯდება, რა ვიცი. მაგრა ცხელა. ხო. ხანდახან ინტერნეტი ისე გაჯორდება იმის სახლში ტელევიზორი, რომ ვაიმე. სიცხეში. ესე იგი დამაგლი, ისედაც ხო აღარ ვარ საერთოდ და ზამთარშიც და ეხლა კიდე ზაფხულში უარესად გაჯორდება ხოლმე ამის შლის ზამთარში სიცივე არ ვარგა. ზაფხულში სიცხე გვწვავს, რა ვიცი. სად უნდა წახვიდე ადამიანი? ყველაზე ნაღდი კონდიციონერი უნდა ვერსად ვერ წახვალ, ყველგან სიცხეა და. ახლა სოფლებში გიო დილას საღამოს მაინც არის გიორგი ისა. სოფელში კიდე იმდენად სიცხე არ არის მაინც. დილას საღამოს როგორ არ არის გარეთ ღამე დღისი, მაგრამ დილას საღამოს მაინც არის ცოტა სიგრილე და ჰაერს სუნთქა. ხაერია კარგი. მდინარის პირაზე ჩახვალ. ზღვა არ მიყვარს. განა იმის მიზნით რომ აი ვერ გავალ ისე და ასე და ისე, ისედაც რაღაცა იცი რა რძის შეგრძნება მაქვს. ხერხუ აი რაღაცა მე აი იცი რა არის თითქოს შეხუთულ ზღვაზე ვიყავით მეგობრები შარშან წინ მგონი თუ არ ვცდები. და ის არის რა ქვია. არა სანამ იუთუბერებო დაიწყებო. არა. ხო. ხო, სანამ იუთუბერობას დავიწყებდი. ხო, გადავიღებდი იქ. ხო და ეს არის რა ქვია. შეხუთული ვიყავი ხალხო რო ჩავდიოდი, ბათუმში ვიყავით. ზღვაზე რო ჩავდიოდით. იმაზე რა ქვია, სანაპიროზე. ხო. თითქოს ყელში მიჭერდა რაღაცას. აი ვიგუდებოდი. ხო, არა, არ მიყვარს ასე. რაღაცა მე რაღაცნაირი უაზრო ცხელი ჰაერი უბერავს, ზღვის პირში გეცემა ხოლმე. ხალხო, ყოველ დღეს არ რეცხი ვისა აქ წარმოგიდგენ, ყოველ დღე ვრეცხავ. ასე მგონია, ჩემოდენ სარეცხს კაცი არ არეცხავს და ახლა იცი რა შევჭამდი. ვაიმე რა ღავკნა. რა კენი? ხილი აღწყვიტა. წყვიტე და გავხიე კიდეც. ბედოლათო! ვაიმე დავხიე. აუ გავხიე მაისური ხალხნო. გატყდა? ჰა? ხილი არ გატყდა რა არის, მთელი ისინი აყვა რა ქვია ნაკსოვები. მე იმას ვქნი, გავაკერებ მაგას რო გარეცხა. რანაირად დააკერებ ამას? დავაკერებ კაცო. ვაიმე გახიე. თან წითელი ის არა მაქვს ძაფი და რაც დავაკერებ. ხო. შავი რო იყოს. ვაიმე რა უნდოდა ახლა აი მაგრდება. ჰა? აჰა დავამაგრე. დავამაგრე აჰა. რა გინდოდა ახლა? ჰა? მე რა ვიცი. ბედოვლათი ესე დავატრიალე ასე აი. ასე აი. ესე დავატრიალე და იმას აქნა. რა. მერე ესეც ხო რა ვხიო. არ ჩამარტყა. აუ ნუ მიტყავ. ვა! დატრიტა. დათრიტეთე რა ქენი ახლა. რამდენზე ვართ კოსტა? რაღაც აქაც ჩამაცხა. 34-ზე ვარ ჯერ რა ამბავია რა არის. ახლა მოვედით შენც კიდე. განა მე იმას კი არ ვიძახი, ახლა არ მოხვედი მეთქი, მაგრამ ცხელა. სტუმრად რომ მიხვალ და გამოიქცევი ორ წუთში ისე მოვილა ახლა ჩვენც რო წავიდეთ. მე მცხელა ვეღარა ვჩერდები ერთ ადგილზე.. მოიცა რას იქრე შენც კიდე? პომიდორი მაგას არ ეცხი. უფ, გარეცხა დიდი ამბავი. თითრი პომიდორი. დედა რა მაგრად ცხელა ხარ ხო? დედა, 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 დედა. ო ღმერთო. წეღან რო შემოვდი აქ კაი იყო გრილო და ხრა იქით აქეთ ვენტილატორები უნდა გქონდეს, აი ეს ვენტილატორიც უნდა გავიტანოთ უკვე. ეს წელმოწყვეტილი. აი მე გვინდა ერთი წელი და ვეღარ ვყიდულ. მე რა კარგი იყო აქნიე, მოდი ასე მას სწრაფად აქნიე. დამგრილა რა კარგია. რა შვები, ნუ მირტყავ. არ გირტყავ. სახეში არ მომარტყა არ იქა. ვაი ვაი ვინ არის აბა? ვინ არის? ო! წადი, წადი ქათმი. მიდი რა დედი, მე ვიქნებ, მე ვიქნებ. მოიცადე. ვაიმე. მე რა გააკეთებს ახლა იმდენ ქათმს. ტვინში მიტკამს. ტვინში. ტვინჩი იცით თქვენ ტვინჩი? იო, ერთ სახლს მე წამოვიღებ ბებო. ეს ერთი შენ წამოიღე და ეს სამ სახლს მე წამოვიღებ. რა მასლეები აქვს? ესენიც დასარეცხია ხარ ხო? უნდა დავრეცხო ამისა ისინი ფუმფუ. რეები უტენიათ უყურე რათი აქ გაკეთებული. უყურე ხალხო, ეს რა არის? მე შემოხსნე აქ დავრეცხავ მერე. ჯერ კი არა, მაგრამ გაზაფხულის შემოდგომისთვის რა. ისე მოხსნი ამ ზაფხულს მართლა რაღაც შემოდგომას ველოდები და ამეებს გარეთ გავიტან გავაფუმფულებ ბალიშებს და თან დავრეცხავ. ესენი უნდა მოხსნე, ესენი აქ არ მინდა. არ მევასება. იქ არ არის ჩაკერილი ხალხო. ერანაირად არის, ეს არ არის ჩაკერილი. რა არის? ე გვერდები არ არის ჩაკერილი? თუ როგორც გვერდები არ არის ჩაკერილი? რომელი აა ჩაკერილი ყოფილა, ხო. თქვი არ არის. მოვედი ხალხნებო. ჰა? რამდენი ცალია? 100 ლარის და სამი ცალი. 100 ლარის რამდენი ცალია? მე რა ვიცი. ვაიმე დედა რა გააკეთებს? ბევრი არ არის არა და. არ არის ბევრი. როგორ არ არის ბევრი კაცო? ექვსი ან შვიდი იქნება. ხო და შვიდ ქათამს გაკეთება უნდა წიხიში. 14 გაგიკეთებია და. 25. ხო. 30, 40. შევჭამ საჭმელს და მერე გავაკეთებ. ხო. 50, 100. ვაიმე ადრე დედაჩემი რო მუშაობდა ფაბრიკაში და ქათმებს ყიდულობდა იქიდან ფაბრიკიდან. არა, უფრო სწორად აძლევდნენ გიორგი ყოველ ესე ის არ დაანიავებს ნეტა რომ მოვიტანო. დავინიავო. რა აი ეს ქანდაკება. არა კაცო რა უნდა დაინიავო. და ის არის და ის ცოტა ხანი და წავალთ მერე. ის არის. დამცხა. ფაბრიკიდან თავიდანავე ხა ბავშვობიდანავე ხა შემჯავდა იქ ქათმის კეთება რა. ფაბრიკაში მუშაობდა დედაჩემი, ფაბრიკა იყო ქათმების ფაბრიკაში. აუ! წავალ გოძოსთან გავალ და მოვალ. დაიცა მე შევჭამ საჭმელს და დავიწყებ. ცოტა ხანია მოვისუნთქო, წეღანა მოვედი გავიგუდე. გასარეცხი გაუმარჯოს. გასარეცხი იყო ვეო. გადაავლე? ხო. ცოტა შევჭამ. მეც როგორ აუ როგორ ცხელა. სალათა დაჭერი და მეც მოვალ. სალათა არ მინდა მე. მე მინდა. დაჭერი მერე შენ. სალათ მალათ. გავაკეთებ ქათმებს. ჰა? მე არ მინდა მე ისე შევჭამ კიტრს. შენ კიტრი ჭამე, ჩვენ პამიდორს შევჭამთ კაცო. ცხელა. მაგრა ცხელა.. და როგორ შველება რა. ვერიკო იმ პარკებს ქია წერია და ისე ამოიღე არ ისაქნა და მერე სხვა პარკებზე დავაწერ და გავატან. პარკების რამდენი ცალი მოვიდა 100 ლარის? 6 ცალი. აქ 108 ლარის არის. იმისი. ხატიასი 6 ცალი. მე მეორე? მეორე 45 έα. ოი დედა, ბევრი მოსულა 100 ლარისო და. 100 ლარის. 8 ლარი გინდა იქით გინდა აქეთ შენ აუ ქნახანა. რა სიზავ აბა ეგრე გამოვიდა ეტყობა წუნა და. არა ხან რა მოვიღე, ხან არ გამოვიდა ისე და რა ვქნახან. ხო და. დიდი წონები ყოფილა მაშინ. რა ღირს ქათამი? მერე დაურეკე და უთხარი. შვიდი ნახევარი. გავაკეთებ ახლა მე და მერე დაურეკე შენ. მის სერიალებისთვის არ მიყურებია. ერთად უყუროთ რა გეხვეწები სერიალებს რა. ძვირი ყოფილა. არ მიყურები არც ერთს. წავედი იქა. ლიბერცი რო გადავაღწე და გადმოვაღწე წამალი მინდოდა. დალი? ხო, ახლა დავლიე წაღან რო ისე დამცხარო რა ვიცი. წყარია ეს კიჭი. რა ვიცი მე. რა ყიდა ლარი და რაღაცა ყიდა. ლარი და რაღაცა ყიდა. ხუთ ნახევარი ის, ხუთი და 5 და 40. პომიდორი. არა, ხუთ ნახევარი და 5 და 40-ის გამოვიდა. ხუთ ნახევარი ყიდა კიკტე, პამინდორი. მართლა. იაფია ცოტა ხუთი ნახევარი კიდე აღარა უშავს. რა ღირდა აქ? იმას 4 ლარის 5 ლარად ქონდა იმ დღეს. აა ხვალ იქნება ჩამოვიდეს და ვიყიდოთ. დავჭრი პამინდორ იმას სალათას აჰა რაც იქნება იქნება. ვაიმე რა მაგრად ცხელა რა გუშველება. ზეთი არ დაასხათ, ზეთი მერე დაასხით მე. რაც მინდა ზეთი? რო ყრობა მინდა ზეთი. შენ კი გიყვარს ზეთი. მეც მიყვარს ზეთიანი, მე დავიცხა მერე თეფშს. ძმას რო ასხავენ ხოლმე ზეთ. ძმრიანი არ მიყვარს. ხვალ იქნება აქაო და დავალაგო და ამე შემოვხსნი, გავიზიდავ ამ ბალიშებს გარეთ. ეგ როგორ უნდა შემოხსნა? აი ჩამოკიდე ის ფარდები მადანა. აი მერე ეს ორი ფარდა სადღაც წავიღო. ორი იქ იკიდება და. დავკეთე შევინახავ. არ არავის მე არ გახსენ მე. აა ეს იღება. რაები აქვს ჩატენილი ბუმბულები თუ რა? ბუმბული კი არა. მატყლი. რი მატყლიც არა არის კაცო. თავისი რა არის ეს? რა გვია იმ ე რა თხელი არის უყურეთ ხალხო. უყურეთ. წაღანა გავხსენ. რა არის ისა? ამებს ხვალ შემოვხსნი, პარაშოკიც მელევა უკვე და დაჟე ესეც შეგიძლია მოხსნა. ჟელე ვიყიდე კიდე, აღარა მქონდა. აი მე წყალები და ის მირჩიეს, რომელი ჟელე ავე. ავე მირჩიეს ყველაზე კარგი არის, 4 მთსა კარგად აცლისო. იაფიც ავე იყიდე. არა, ავე ვერ ვიპოვე, რა ვიცი. მანდ არ იყო და თუ არ იყო, არ იყო. ვერ ვიპოვე, არ ვიცი. არ არის ავე. არ არის მანდ ავე ეტყობა. რა ვიცი. ეგ ერთი და იგივე ნაგავი. არა, ის მირჩიეს ის უკეთესიაო. უფრო სქელი არის და უფრო კარგია. და ერთ-ერთმა თქვა მე წყალს ურევ ფერისო და წყალს რო სადრე წყალი ჩაგვისხია, გვიცდია, მაგრამ უფრო მიაქვს. შენ გენაცვალე. არ იქაფება საერთოდ. თურქეთიდან რო ჰა. თურქეთიდან რო ჩა აი მე იმან ეკონომია არის თაში რეცხვა, სარეცხი, ხელით რეცხვა და მე შენ კიდე საერთოდ დარეცხე თაში და ისიც რა ქვია, ჭურჭელი. მე ძლივს რაღაცა გიღის ადამიანს რაც ასე მგონია ვეღარ გავრეცხავს იმაში თქვა რა ქვია თასში თქვა. და გაზარმაცათ ამ იმე. არ დამაზარმაცა გიორგი. უნკანებმა და მე თუ ზარმაცი მაკლია ვეღარ არის ის რა ქვია. ყოჩაღ. ხელიც ისე ხელით რეცხვა კარგია, ხელს ამოძრავებ მაინც კუნთი მოძრაობს ხელის. ვაიმე რაც მე სარეცხი მიყიდი მირეცხია გიორგი და რო ვეღარა ვწურავდი ზამთარში ასე სეტკაზე ასე ჩამოიწრიტებოდა და მერე გავფენდი. თა რამდენ ჯინსები სულ დატყავი მქონდა თითები. მამაშენი ერთი ჯინსი ქონდა, მამაშენს იმნაირი გაბრიგინებული. უხეში რაღაცნაირი, უხეში არ იყო. ო, ძლივს ავრეცხავდი. ო, რა იყო? ბრიგინა ჯინსი. არ მიყვარს. ხო და უბრალოდ აი იცი რა, მანქანას შეხედე. რა მანქანას შევხედე მე შევიტანე ქათამი და დავდე. მანქანა ქათამი შევიტანე და წამოვიდი მე რა. ქათამი შევიტანე იქნება ფეთქდება ის ყველაფერი და ვიც არ უნდა დაინახოთ რა ხდება. შევიტანე ქათამი დავდე მაგიდაზე და წამოვიდი. თასი გავატანე ჯოჯი. კაია. რა გაატანე?. ქვაბი. წეღანაა თქვი. ის არის რა ქვია. იოსია. წეღანა თქვი მოიდო ახლა ეს თასიც თქვა. შენა? ხო. ცარიელი არ მინდოდა, მაგრამ რა ვქნა ახლა. აბა რა უნდა ჩაგედო იმხელა თასში. მე ცარიელად თუ არ გინდა თეფშით გაატანე რაღა თასი. ცარიელი არ მინდოდა გატანება, რამის გამო ვაცხვევდი და გავატანე. ახლა ის რომ მქონდეს ახლა კვერცხი გეფიცები და რა არ წამოვიღე კვერცხს, რა თქმა უნდა, მაწონი მინდოდა და კვერცხი და დედა, მაღაზიაში რო ჩიდიხარ, მაშინ ხო უნდა აი ისა მაქვს ნახევარი ორი ბანკა გამოვიდა ნელი, ისა, რა ქვია, მარწყვი. ის არის ორი ბანკა, ორი კი არა, რა ვიცი რამდენი გამოვიდა და ნახევარი დამრჩა და იქ კექსში აურევდი და იცი რა კარგი გამოვიდოდა. ნორმალური. ეგ სხვათა შორის ნაყინს მოუხდება, იმის ნაყინს რა ქვია, ვანილის ნაყინს ზემოდან. აი არ არის იქით უნდოდა ნაყინი. ვაიმე ნაყინი მინდოდა, საოჯახო ნაყინი მინდოდა წამომეღო თეთრები არ არ არის. თეთრი არ არის ესე ერთოდ. იმ დღეს ჯოლოს კი არა, მაყulis ნაყინი მირჩიეს. ვაიმე არ მიყვარს. სასიზღარი გემო აქვს. აი მე იცი რა ხალხური მინარევებით არ მიყვარს ნაყინი. ხო, აი ნაყინი არ მიყვარს მინარევები. და ნაყინს კიდე არ უხდება ისე ნაყინებიც სასინჯი გვაქვს გიორგი. კი. თითო-თითო უნდა ვიყიდოთ სხვადასხვა ახლა იმ ძალიან ძვირია ხალხო და ახლა ორი ლარი და სამი ლარი ღირს. ძვირია ნაყინი გაძვირდა ხალხო. და არის ამ ხელები და აი ამ ხელები, აი ამ ხელები გახადეს აი ამ ხელები, აი რა არის. ხო უნდა რაღაცა ხო უნდა დააგემროთ და ცოტა შენ გალოკავ, ცოტა მე გავლოკავ და და გვიწერს მერე ვიღაცა რა ვიღაცა დალოკავ გვიწერს. არა ერთ ნაყინს ლოკავენო რა. ხუმრობ ქალო და მართლა ვიძახებ. ჩვენმა ხალხმა იცის რომ მე ვხუმრობ ახლა. ჩვენმა ხალხმა იცის, მაგრამ ზოგმა ხო არ იცის ვინც იმეს არიან რა ქვია, ბუჩქებში ვინც არიან ჩასაფრებულები. იყვნენ და იყვნენ რა. იცი როგორ არიან? იცი როგორ არიან? ეს უნდა ავი აგდო. დედა, იცი როგორ არიან? ნიანგი რო ცხვი იმას ამოყავს რა ქვია. ავაგდებ და აი შემოსასვლელში დავაგებ მთელი, მაგრამ აი იმას ვერ ავწევ რა ქვია იმას. პიანინოს. ვაი, ერთი დღე გადავერევი მაგ პიანინოს, ისე მშვენივრად ავწევ. მოვშლი და ავწევ, დავკრავ, დავშლი და ავწევ. აქ მინდა წამოღება და იმიტომ. აი იქანა უნდა. ვერ და ვერ ვძრავ და რა. მერე ის სად მიგაქვს? ეგ მაგიდას გავაშქრუალებ სულ არ მინდა აქ. რა მინდა აქ მაგიდა? რა მუსიკის გაკვეთილი გვაქვს აქ. ხო. რიკ ტიკ ტიკ ტიკ. რიკი და მდარიკი რა როგორ არის ისა ეს? აი გავრეკე და მეტნაკლებად. რა? ყვავილი უნდა გამოიტანო და იგი როსმანი აქვს მიჭიდებული იქ. რა ყვავიო გაქვს? ყვავილია მშვენივრად რა ყვავილი? სურათი მშვენივრად კიდია იქ. აქ ტელევიზორი უნდა. და ეს დაბალი დასადგამი. ძელი. და იქ აი შუაში ძალიან მაღალზე კი არ უნდა დაკიდო, ცოტა დაბლა უნდა და იქ რა უხრობა მინდა, ჭეშ კი არ უნდა უყურე პატარა. ვერიკო მომხედე დედა. ოღონდ დიდი არ უნდა იყიდო, პატარა. მაღალი ესეთები არის და შიგნით შესადგამია, უნდა შედგა შიგნით ეს რა. აი ახლა მას რო ქონდეს სიმაღლე, ხო და შედგა მაგ. აი ეს შუა რო არ ქონდეს, აი ეს შუშები. აი შუა რო არ ქონდეს, ჩვეულებრივ დაიდგემოდა ჩვეულებრივ პატარა ტელევიზორი რა, ძალიან დიდი არა. ეს შკაფები შეიძლება მოხსნა და გადმოდგამა იქით-აქით. აი მე რა ვაუხარო დასაწყალგოდ ერთ წელს ესე აღარ გადაიდგება ადგილიდანაო. აი თქვათ აქ რემონტი გააკეთე. აი ეს შკაფი რათენ უნდა გადმოიგდო? ვერ იქიდან გააკეთე პატარა. აი იქ ზემოდან გააკრავ. აქ არაფერი არ უნდა, ბევრი რა უნდა. გაკრას გავამჭერს და შკაფებს შემოაყოლებ და ვსიო. ჭერიც ამდენი ხანი შეინახე რა მაგარი არის ჭერი. არა ისინი უნდა დაფარო ესე იგი. ხაზები? ხაზები. აბა რითი უნდა დაფარო ახლა? ქაღალდით გაუკეთე. ქაღალდი სადღა არის ახლა? ვაიმე უკეთებენ დედა ქაღალდი რა რამდენიც გინა არის სპეციალურები აი ესეთი რაღაცები რა აღარ არის დედა გამოსული ჯერ ეგ. ქაღალდი რა თუნდა მაგას ფითხით დაფარავენ. შენ ფულით თქვი დედა თუ არა იმისთან რაღაცეებია გამოსული და იმითი. ფითხით დაფარავენ. რა ქვია იმას? რა ქვია შექალ უკვე და რა ქვია? ეგრეთ წოდებული შპაკლით. შპაკლით გაათეთრებენ ხო ჯერს. ხო. რა თუნდა გათეთრება, გათეთრებული არის, აი ისინი ცოტა გააშპიკლენ და. გასპიკლენათ ხო გასპაკლონ. ისე რა არა, ჩვენი ქაღალდია ქაქა. ხო, ქაფები უნდა და ქაფები და გაკრასკე ახლა. ეგ არის ეგ შპარიერი არა? ქაფები მაფები უნდა და აი მე დედა რაც უნდა გავაკეთო ის დამაცადე ჯერ. გაშპიკლენ. კაცო მე იმას კი არ ვიძახი ახლა, კი არ ვამბობ ახლა ქესა დამაგ. გაჯვი არ გაჯი არ დაჭინეო? გაჯი? გაჯი რა თუნდა? წასვა. რა ვიცი. გაგაჯვა არ დაჭინეო. რა გაჯი რა თუნდა ამას გამგარეული კი არა, დაკრებული კი არა. ისე შპალიერი სულ არ უნდა გააკეთო აქ, რა თუნდა შპალიერი? აი უნდა გაშპაკლო მთელი კედელი და გაღებო ლამაზ ფერებს. მე გააკეთებს შპალიერებს, მალიერებს და დეკორი გააკეთე ერთი აქანა ისეთი. ისა და გვერდებზე ისე რა უნდა შპალიერი ყოველ წელს ჩამოიტრიტება მე რაზე გავკეთე? საუკუნეა შპალიერი აქვს რა ჩამოხეულია შპალიერი. ჭირიულად. ყველაფერს გაფრთხილება უნდა თუ არა უნდა ჩამოხეო. ეს შპალიერი არის ჩემზე დიდი. საუკუნე. ჩემზე უფროსი. კი. რამდენი წლის შპალიერია ღმერთმა? საუკუნეა. 280 წლისაა ლამის და. ე პოლი კაი აქვს ამას. და ეს რო აგია შეიძლება დალპე ეს? ეს უნდა აიღო და ის უნდა გაუშვო მაშინ პოლზე. ლამინატი? მერე აი იქ რანაირად აიღებ აი. ვაიმე დედიო. დაშლი. რა უნდა დაშალო, მერე რაფერ ააწყობ. თუ ნუ ააწყობ შენც კიდე. იყოს ისე დაშლილი. მაგარი ხარ შენ. დაშლილი მიაყუდე ისინი კარებები, ისინი რა ქვია. და იმას აქე. ესენი მიმაგრებული აქვს გვერდები და შეგიძლია მოხსნა და გააკეთო და მიდგა ისევე რა. ხო აი არ დავაკეთებ. არა ახლა მოკრასკო აქ აუცილებელია ის გააკეთო? ეგეც შეიძლება დედიო. და იქით კიდე ლამინატებს დააგებ. ნუ გახმარობ კრასკას შეცკიდ. ხო, აღარავინა, მაგრამ. სადღა არის კრასკები? როგორ არ არის კრასკები, კი არის. კრასკები და მაგრამ ვიღა ხმარობ ახლა კრასკას შეცკიდ. ააპრიპინებ აქ. ორი გიო. მადლობა. წავედი მე. გიორგი არ იქ რა. მე წავალ დედა და გოდოს და ერთი აი იქანა ორი პადონი აქვს გამოტანილი, აი მე წამოვირცვა რა თქინა, რას პადონი? აი იქანა გოდოს? და მერე რო ჩავიტანთ. ჩაზიდვა გვინდა იმისი თუ არ ჩავზიდეთ. ერთი დღე დაგვიდეთ სამივე და. მოდი ახლა დავემშვიდობოთ დედა, არ დავემშვიდობოთ. გავრეცხოთ ბალანი, პომიდორი. თუ გინდათ წამობრძანდით თქვენთან ერთად გავრეცხ. გნებავთ? იქ ტელევიზორია ჩართული. წადი გაიქეცი და მე წამოვიღებ ამას. წავიყვანოთ. წადი წინასწარ წადი შენა და მე ჩემი ისინი წავიღო, რა ქვია? მოკლედ როკერი ვითარა აქ აღა. ის არის რა ქვია. დაიკავე ესენი. ხალხო, არავის ხარ ხოლმე ინდოელი პატარძალევით. იმას რა ქვია? ჩემ კიდე გეხვეწები აგიგები რა. რაღაცა ფეხი მტკივა. რა ქვია იმას? ერთი ორი. სამაჯურებს. წადი ახლა და მე წამოვიღებ. არავის ხარ ხოლმე. მე წამოვიყვან ვაიმე დედა. როკ-ენ-როლ, როკ-ენ-როლ, როლ, როლ, როკ-ენ-როლ, როლ. ვაიმე წავიდეთ ხალხნო. გარეთნაია. გარეცხოთნაია. დავასუფთავოთნაია. აბა, ეზო ნახეთ. ეზო. ეზო, ეზო.. გამორთე? გამორთე არა ვქენი. შემოვდგი ფეხი თუ არ გავიშალე მანდა. ამაში ამ ადგილას ავიქეცი. ვერ დავდივარ ხალხო ამ ქლოსტებით. ჩუსტებით უფრო სწორედ. რა ვიცი შეიძლება ვინმეს არ მოეწონოს ჩემი საუბარი. გავრეცხოთ პომიდორი და კიტრი. კიტრინი და პომიდორი. 55 108. 108 108. დუ დუ დუ. ნიჭიერში უნდა წავიდე ხალხო. ტალანტი კარგება ძალიან დიდი. ტალანტი? ხო. ეგ რა არის? რა ის ჰაილაითერია? მარკეტი, მარკერი. ვაიმე რა ვიქენი და ვისი წერტილი. ეხლა ეს არ გამეცდება? დედა რაღა აფქნა? დედა რაღა აფქნა დამრჩა ასე. ეს არის? გევიცადე. 10 ლარის და რა 10 ლარის ქალო? ხო, ერთი ბეწო. პამინდორი. დედა რაღა აფქნა, რამდენი ცალი მოვიდა ნეტა? ვერ ნახე აბა 10 ლარის რამდენია? ერთი დაითვალე რომ გარეცხავ რამდენი ცალი მოვიდა. 10 ლარი და რამდენი თეთრია? 10 ლარი და 59 თეთრი, წამოვცი რაღა. ეს არის კიტრი, რამდენის არის? ლარი და რაღაცის. აბა მაჩვენე. მგონი ვერ დავინახე კარგად. ლარი და 95-ის. 14-ის. ლარი და 50 ღირს. ეს ერთი პამიდორი. სამი, სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი, ჯერ ძლივს ამოვარჩიე. რვა. 10 ცალია ზუსტად რა, 10 ლარის. აჰა, 10 ცალი არის. 10 ცალი არის, 10 ცალი ხალხო, 10 ცალი. ჰა დედი ეს ის არ უნდა გავჩაყვარო. აიმე. მაიმე. ხო დავჭრათ. კიტრი და პომინდორი. საიდიან მივექანებით? კიტრი და პომინდორი დავჭრათ. დაჩრას თქვენ იცით დაჩრა? ხალხდებო. რა გვაქვს დანა? ნო უდანა. უფ რა ვარე მუსიკა დაუკარი? არსად დაკარგული. მუხლებზე. ვეღარ ვქენი. დიმ პიტრი ტი ტი. ჯერგი მიდი აი ქვემოთ ხახვია დედი და წამოვიღე. რა ჯანდაბები მკრენენ გამაგებინეთ? სად არის ხახვი? იქ არის. კაი. 55. ფასტა ფუსტით დავდივარ. უი. რა არის აქ კაც რატო ზრიალებს ეს ჩუსტები რა არის? რა არის ლიბრეში რატო არა ეგ თეთრი ნაყინი? ანუ და როგორ მინდოდა? გავხიე? პარკი. პარკი გავხიე. რო დღეს ყველაფერი დავხიე რა არის რა. ყველაფერი დავხრიტე. ჩანს მაინც რა. კი. ქენი. კი, ხო, ჩამიჩვი. ისე უნდა დადგე იმაზე, რა ქვია, მზეზე და იმას იზავს, რა ქვია. რუჯს მიიღებ. რაღა რუჯი უნდა მივიღო ჯერ ისე და გავშავდი. უფრო უნდა გაშავდე. შავი კანი მოდაშია. ბოდა. ჰა? ნუღა ბოდა. რაზე? ო მოდაშია. სპეციალურად შავდებიან. სორალიუმში. სადაა? სორალიუმია თუ ზოლარიუმია თუ რაღაც ჯანდაბა და ჭირი. სორალიუმი. სორალიუმი იცით თქვენ? სორალიუმი. ზორალიუმი. აბა რაღაცა ხო არის და ხო გაიგეთ ხალხო რა. ზოლარიუმი, ზოლარიუმია თუ სორალიუმია თუ შმორალიუმი რა ვიცი. რაც ხო არის. ნუ თუ აღარ არ უნდა დაიეფთეს ეს კიტრი და პამიდორი არ პამიდორი მე არ ვიცი რა. რა ამბავია 5 ლარი. უფრო ძვირი არ არის ხოლმე? რა დააიაფებთ დედა პირიქით ყველაფერი ძვირდება. ჩვენი ჯიბეები არ ძვირდება ხალხის თორე. ჰა ხალხო რა სიტყვით? ერთ საათზე წავალ მგონი. რა იცი? ხედავ რა რა ვიცი. შეხედე მერე, რამდენზეა? 40 და რამდენზეა? 54-ია თუ რაღაც. ჯერ არ ისეთ საათი. მოდი ეს პამიდორი შედევიდეთ მაცივარში. მოდი რა დროიდან ცარი კაცო. მაიმუნობს რა. აი ეგრე რო იყო ხოლმე ამის ხო კიტრები. სხვი. აი მე რა მაგარი კიტრები გვქონდა ხოლმე ჩვენ ბოსტანში. ა გიორგი. ხო. ახლა ვერ მოგვყავს ვერაფერი ვერაფერი. ადრე ბოსტანაში ქვეყა ისის ქვე ესა რა ქვია. რა ქვია იმას? წვანილი. წვანილი. აჰა წადი. კიტრი, პომიდორი. პომიდორი იმდენად არა კიტრი უფრო გვქონდა. დაჟე ისიც. რა ქვია კაცო, ჯემი რო გააკეთე. მარწყვი. მარწყვი. მარწყვიც აქ ქონდა ხო? ხო. ქონდა ერთი წელი. მაგრამ მერე გავაქრეთ. ხო მივხვდით რატომაც. მარწყვი არა, მაგრამ სამაგეროდ ახლა ისა გვაქვს, რა ქვია. რა ქვია მაგას? დედა რა გაქვს რა კიდე გავიჭედე? ბალახი. ჰა? ბალახი? არა კაცო. მალინა? მაყვარე. ხო. ცუდად ვიჭედები ხოლმე ხალხო ამ ბოლო დროს. იმედი რა დედი მარილი მომეცი რა. ვზლიყინებ. ეს რაზე შეგიდიათ აქ ეს გადასაყრელი? უი მიყოფილა კიდე. მე და ჩემი ჭერანი. აი ეს წაიღე იქ შედევი დედი. რა მწარე ხახვია რა. მიფხოს დათესილია ნაღდად. ბევრი მარილი არ უნდა, ვერ გავიგე ამ მარილების. ჰა? მე. რა ვერ გაიგე? მარილების. რაზე? ბევრი მოგივა, ძალიან მარილიანია, ცოტა მოგივა არ არის მარილიანი, ხო? როგორ ტრიალებს? ნუ გავტეხო. მე ვიცი. გავაკეთე კიტრი და პომიდორი. მწვანილი არა მაქვს ხალხო, თუ რომ მწვანესად. კიტრის და პომიდორის სალადი. სალადი? სალადი. ვის გიყვართ ხალხო? მე. აი ეს გაიტანე რა დედა. მეთქი რა მაძლევს? მე მეგონა კაი რამეს მაძლევს არ ვთქვა. ვა ვა რა ყვითელი ქათმებია. ხალხო, ქათმებს უყურე, ამდენი ქათამი უნდა გავაკეთო ახლა მე დღეს. ესე ერთი. ორი. ორი. 2 3. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. და სამიც არის კიდევ. შვიდი. რვა. რა. 9 ცალი ქათამს გაკეთება არ უნდა ხარ ხო? ა? ხო, აი მე ერთ საათზე წავიდა გონი, ხო? ხო, წავედით დედი ახლა. წავედით ხალხო, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰედა აბა ჰო. აბა ჰედა აბა ჰო, კარგად იყავით, მაგრად იყავით. დაგემშვიდობებით ახლა. კარგად. კარგი საღამო გქონდეთ. კარგად, მე გარეთ მივდივარ გიორგი და მოვალ ახლა. ხო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ბაი. იო, ხო დაიბან დღეს დე? ჰა? დაიბან ხო? წყალი მოდის ბარემ და. ბაი ხალხო, ბაი.